ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო. თქვენთან არის ისევ Gamers Forever და დღეს უნდა განახოთ თუ რა თამაშები გამოდის 2018 წელს Valuable-თან ერთად. მიესალმებით. მიესალმებით. კარგი. ხმას არიღებს. ესე იგი, აი Valuable-ს განახებთ, რომელია ჩემი ძმა კაცი. აი 553 subscriber-ი ყავს, რაც ძალიან კარგია და კარგ რაღაცებს დებს. ფულიც აქვს, ნაშოვნი ყველაფერი. სუამებებს, თამაშებს და რაღაცებს არდებს უმეტეს შემთხვევაში. კარგი, განახებთ, ახლა პირველ რიგში დავიწყოთ GTA 6. არა, GTA 6 2020-ში გამოდის, მაგრამ აიც განახებთ, აი. აი, ეს გამოდის 2020 წელს, მგონი თუ 2019-ში ძალიან კარგი თამაშია, და ძალიან კარგი თამაში ჩანს. კაი თამაში ჩანს. А мне сам видео, да, мне. Окей, сам видео. А, кажи видео. Карги, да, где მეორე თამაში Spider-Man-ი? Ай. ეს გამოდის 2018-ში, ძალიან კარგი თამაშია, ძალიან კარგი ვიდეო ხარისხით. Ай, შეხედეთ თუ გინდათ. Да კომპიუტერში ძალიან кай არის. ну, бევრი მეხსიერება უნდა, იმ შეიძლება ბევრს არ გაგიქაჩოთ. მე მიქაჩავს, მაგრამ მე მეხსიერებები რა უნდა ხე? მიქაჩავს. დედპულის თვალები გაუკეთა იმ რეჟისორმა. მარტო თამაში არა კინოშიც. ძალიან მაგარია. ძალიან კარგი არის. ეხლა კიდე რა განახოთ, ხო? ხო. აი ეს თამაში ძალიან მაგარია. ესეც 2018-ში გამოდის, ხო, კომპიუტერებზე, იმაზე Xbox-ებზე და რაღაცებზე უკვე გამოსულია. ნამდვილად არ განახებთ, ნაწილს განახებთ. So obviously something happened in this village. Freak this guy out. What you can see here though is gameplay, ავიღაცის. Remember that concussion arrow? Trailer-ს განახებთ. Trailer-ს განახებთ, აი. Там, ага. Балом делать нахер განახებთ მაინც. ძალიან მაგარი თამაში ჩანს. Так, и The God of War. God of War 3. God of War 3. ესე ძალიან კარგია. უარს არ ვიტყოდი ამ თამაშზე, რომ ჩავიწერა, ძალიან კარგი გრაფიკა აქვს. შეხედეთ. ამის თქვა გინდა თქვი? რა თქვი? მიდი თქვი. ძალიან მაგარი თამაში არის. კიდე გამოდის Assassin's Creed. ძალიან ბევრი გამოდის.
ორი ნაწილი, ორი არა ძალიან ბევრი, არა ორი ნაწილი გამოდის, ერთ ქვია ფურა ქვია იმას გავიხსენო. ახლა გავიხსენო ახლა რა ქვია, ხო Empire. Empire. Aisha. Can I have the gameplay? Gameplay at trailer. This guy Thomas got that. Me already got Victory, huh? Victory. Is it Zangaya? Is Amashi is a syndicate? Is Gaussia, right? That is Empire United is Gaussia. Well, when the game runs, but the engine has been. So, ახლა განახავთ მობილურის თამაშებს, რაც შეეხება GTA 5-ის აპკ გამოსულია მობილურში, მარტო ქაჩავს Samsung Galaxy S7 და iPhone 7. მეტ მობილურზე ახლა არ გაქაჩავს, ძალიან ძლიერი თამაშია და კიდე გამოდის GTA 4-ის აპკ. GTA 4-ის აპკ არ არის გამოსული, GTA 5-ის არის. 4-ის არ არის ჯერჯერობით მობილურზე. აპკ download Android. აი ამერიკაში გამოსული, მაგრამ აქ არ არის ჯერ. ვენაც ვალე მობილურში ამას. ვენაც ვალე ამ ტიპს მობილურში იმენა. GTA 4 უდაბლეს გრაფიკაზე აქვს. აი და რაც რაინ და. კარგით მეტი. კიდე Plants vs Zombies 3 გამოდის კიდე. Plants vs Zombies 3 გამოდის კიდე. აი როგორია? კარგით მეგობრებო, სულ ეს იყო ვიდეო და ამიტომ დალაიქეთ ჩემი არხი და გამოიწერეთ.